Başarasati Damasrodan gairtsa am informatsias telekompaniya Al-Arabiya Siris opozitsiis maghalchinosnebsa da utskhol diplomatebze daqrnobit avtselebs. Gavtselebuli informatsia Siris prezidenti sakutari tvitmfrinavit Khmeltashua zghvis sanapeo khalak Latakiashi დაფრინდა და იქიდან დასცემ საბრძოლო ბრძანებებს. ასადი ბოლო ორი დღეა საჯაროდ არ გამოჩენილა, ასევე საუბრობენ იმაზე, რომ პრეზიდენტის ოჯახი უსაფრთხო ადგილას არის გადაყვანილი. პარალელურად სირიის დედაქალაქში უკვე მეხუთე დღეა საბრძოლო მოქმედებები გრძელდება. ბულგარეთში ისრაელის ტურისტული ავტობუსი თვითმკვლელმა ტერორისტმა ააფეთქა, რომელსაც შეერთებულ შტატებში დაცემული ყალბის საბუთები ჰქონდა. ამ ინფორმაციას ქვეყნის შინაგან საქმეთა სამინისტრო აფცელებს დგინდება ტერორისტების ვინაობა. აფეთქების შედეგად 8 ადამიანი დაიღუპა და 34 დაშავდა. ტურისტული ავტობუსით ისრაელის მოქალაქეები მგზავრობდნენ. ბოლო ინფორმაციით დაშავებულები უკვე გადააფრინეს ისრაელში. ოფიციალურმა თელავივმა ტერაქტში ირანი დაადანაშაულა. დადასტურდა, რომ ტერორისტული აქტი თვითმკვლელმა ტერორისტმა განახორციელა. გამომძიებლებმა მიჩიგანის შტატის მართვის მოწმობა აღმოაჩინეს. ფედერალურ საგამოძიებო ბიუროში ჩვენმა კოლეგებმა გადაამოწმეს და დაადგინეს, რომ მოწმობა ყალბია. თავდამსხმელის ვინაობა ამ ეტაპზე უცნობია. მთელი ღამის განმავლობაში ჩვენი მოკავშირეებისა და პარტნიორებისგან მხარდამჭერ განცხადებებს ვიღებდით. გაეროს უშიშროების საბჭოს მომხდარის დაგმობისკენ უკვე მოუწოდეთ. იმედია ეს დღეს მოხდება. სირიის მთავრობის ფინანსური ანგარიშები გაუყინეს. დიდი ბრიტანეთის ხელისუფლების გადაწყვეტილებით ბაშარ ასადი და მისი გარემოცვის წევრები გაერთიანებული სამეფოს ბანკში შენახული 100 მილიონი დირვანთა სტერლინგით ვეღარ ისარგებლებენ. არძალების შეეღო ასადთან დაკავშირებულ 59 კომპანიას და 129 ფიზიკურ პირს. მთლიანობაში სირიის ხელისუფლება საზღვარგარეთის ბანკებში მილიარდ დირვანთა სტერლინგს ფლობს. თანხის დიდი ნაწილი რუსეთშია თავმოყრილი, სადაც დამასკოს წინააღმდეგ სანქციები არ მოქმედებს. ჰეზბოლას ლიდერი დამასკოში მომხდარ აფეთქებას მოხსნა სირიის მთავრობას თანარწმობას უცხადებს. ჰასან ნასრალის თქმით, დაღუპულები მისი თანამოაზრეები იყვნენ და მრავალი ათეული წელი ისრაელის წინააღმდეგ იბრძოდნენ. ჩვენ უსამძიმრებთ სირიის ხელისუფლებას, არმიას და ხალხს. მოწამეობრივად დაღუპული ლიდერები ჩვენი ძმები იყვნენ. ლიბანისა და პალესტინის წინააღმდეგობის მოძრაობის გვერდით სირია დგას. ბევრი თავსგოჩინებს თითქოს ზრუნავს სირიასა და ლიბანზე, მაგრამ სად არიან დღეს? ისინი ჩვენი მტრების, ისრაელისა და დასავლეთის მხარეს არიან. დიდი რაოდენობით ყალბი ფული აღმოაჩინეს პერუში. ლიმას პოლიციამ ერთ-ერთ საწყობში 2 მილიონი დოლარის 1,000,000 ევროს ყალბ ბანკნოტებს მიაგნო. დაკავებულია 29 წლის ხოსე ლოპესი, რომლის სახშიც ფულის საჭრელი დანადგარები იპოვეს. სამართალდამცველების განცხადებით, ფულის დაყალბება მაღალ ტექნოლოგიურ დონეზე ხდებოდა და შეუიარაღებელი თვალით ნამდვილისგან გარჩევა რთული იყო. ძირითადი პრობლემა ზედამხედველების გადამეტებულ უფლებებშია. მიგვაჩნია, რომ საკანონმდებლო ბაზის დასახვეწად ბევრი სამუშაოა ჩასატარებელი. ფიქრობ, ფულის გადათრების წინააღმდეგ მოქმედებას რაბათ უნდა დაიწყოს? ევროპის საბჭო ვატიკანს ფულის გათეთრების წინააღმდეგ მოქმედებებისკენ მოუწოდებს. მოხსენებაში საუბარია ვატიკანის საბანკო სისტემის სერიოზულ ხარვეზებზე. ევროსაბჭოს ოფიციალური პირები ვატიკანის საბანკო სისტემას და გამჭვირვალობას აკრიტიკებენ. ევროსაბჭოს სავალუტო დეპარტამენტის განცხადებით, ვატიკანის საბანკო სისტემას ჯერ კიდევ დიდი გზა აქვს ქვეყნების ერთწოდებულ თეთრ სიამდე. ვატიკანმა მოხსენება აღიქვა სისტემის რეფორმირებისკენ მოწოდება და არა დასკვნად. ევროსაბჭოს მოხსენება რომის პაპის მსახურთუფროსის სკანდალური დოკუმენტების გამოქვეყნებას მოჰყვა. ირკვევა, რომ ვატიკანი იტალიურ კომპანიებთან დანაშაულებრივ ბიზნესს აწარმოებდა. ევროსაბჭოს განცხადებით, რისკის ქვეშაა ვატიკანის საბანკო სექტორის სტაბილურობა და ის უნდა გათავისუფლდეს კარდინალების კომიტეტის ზედამხედველობისგან.